მიღების დონე დაბალია. განათება ჩაირთო. ეს წითელი ინდიკატორი ახლა გვამცნობს, რომ ერთ-ერთ ობიექტზე სანათი მწყობრიდან გამოვიდა. ერთი შეხედვით უბრალოდ ციფრული შეტყობინებაა, თუმცა რეალურად ეს კონკრეტული დავალებაა საექსპლუატაციო ჯგუფისთვის. 1261-ის გარადაში არის დაზიანება, გაითიშა, აფაზა და უნდა მოახდინოთ რეაგირება. სწორედ ამ ოთახიდან იმართება დედაქალაქის ღამის განათება. აქ იღებენ გადაწყვეტილებას, სად არის საჭირო სასწრაფო რეაგირება და საიდან უნდა დაიწყოს მუშაობა. თუმცა იქამდე სანამ საექსპლუატაციო ჯგუფი უშუალოდ ობიექტზე გავა, პროცესი გაცილებით ადრე, რკინისა და ცეცხლის შუაგულში იწყება. იმისათვის, რომ განათებამ ქუჩებამდე მიაღწიოს, მხოლოდ ღილაკზე თითის დაჭერა არ კმარა. თბილისის რთული რელიეფი, კლდეები, ვიწრო ქუჩები და ხევები ინდივიდუალურ მიდგომას ითხოვს. სტანდარტული ბოძები აქ ვერ გამოდგება, ამიტომ ყველაფერი ხევით, საამქროში იჭედება. ეს თბილსერვის ჯგუფის გარეგანათების საამქროა, სადაც დედაქალაქის ღამის განათების ჩონჩხი იქნება. პირველ რიგში ჩვენ ვყიდულობთ სხვადასხვა დიამეტრის მილებს, ლითონის მილებს. მერე დიზაინის მიხედვით ვირჩევთ მასალებს, ვამუშავებთ დეტალებს საამქროში, შემდეგ იწმინდება კოროზიისგან და იღებება სპეციალური საღებავით. ჩვენ გვაქვს სხვადასხვა ტიპის საყრდენი ბოძები, დამოკიდებულია რელიეფზე, სიმაღლეები, ქუჩის გეომეტრიაზე. ჩვენ სანამ ბოძები გაგვაქვს დასამონტაჟებლად, ვაკეთებ შუქტექტიურ ანალიზს, გაანგარიშებას. საამქრო მხოლოდ ახლის შექმნით არ შემოიფარგლება. აქ ხდება დაზიანებული კონსტრუქციების რეაბილიტაციაც. ლითონი მუშავდება, იწმინდება, იღებს პირვანდელ ფორმას და კვლავ ქალაქის სამსახურში ბრუნდება. თუმცა ვიზუალურ მხარეზე არანაკლებ მნიშვნელოვანი მისი ტექნიკური გამართულობაა, რაც მკაცრად გაწერილი გეგმის მიხედვით კონტროლდება. ჩვენ ვახორციელებთ რიგმიურ შემოწმებებს ყოველ წელიწადში ერთხელ, ეს ნორმებით არის დადგენილი. აქ მოწმდება არა მარტო ბოძების მდგომარეობა, მოწმდება უსაფრთხოება, დამიწების მუშაობა, ასევე ქსელების მდგომარეობა. აქ გამოჭედილი და აღდგენილი თითოეული დეტალი იმ დიდი ჯაჭვის ნაწილია, რომლის საბოლოო მიზანიც თბილისის ქუჩების უსაფრთხოება და ვიზუალური ესთეტიკაა. ეს ლეხთახევია. ადგილი, სადაც რთული რელიეფის გამო ქალაქის სხვა წერტილებისგან განსხვავებით მხოლოდ სტანდარტული მიდგომები არ ამართლებს. სწორედ აქ ხდება ყველაზე კარგად გასაგები, რომ თბილისის მხატვრული მინათება მხოლოდ ესთეტიკა არ არის. ეს არის რთული და მუდმივი სამუშაო პროცესი, რომელიც ხშირად სიმაღლეზე სპეციალური აღჭურვილობით მუშაობას მოითხოვს. იმისათვის, რომ ხეობის კლდოვან ფერდობებზე დამონტაჟებულმა სისტემამ შეუფერხებლად იმუშაოს, პროცესში თბილსერვის ჯგუფის ალპინისტები ერთვებიან. პროცესი არის, როგორ იცით, რაც შეეხება დაცვის უზრუნველყოფას, არის სტანდარტული პროცესია. ხოლო რაც შეეხება, ვთქვათ, სამუშაოს, სხვადასხვანაირია. ხანდახან გვიწევს ხოლმე, სანათების მონტაჟი, ინსტალაცია, ხან ვთქვათ, კლდეზეც გვიმუშავია ჩვენ და სხვადასხვანაირი, მრავალფეროვანია ძალიან. ელექტროენერგია და დაცვის აწყობა არის მექანიკური საკითხი. აქ არის ალბათ მთავარი არის სიმშვიდე, შინაგანი. შეიძლება იყოს რაღაცა ემოციური, რაღაცაში სწრაფი, მაგრამ აქ შვიდად უნდა გააკეთო ყველაფერი, უნდა მოთოკო ნერვები და ცივი გონებით უნდა გააკეთო შენი საქმე. მთავარი არ არის ვთქვათ დაკიდება და დაშვება. აქ არის შენ კიდი ხარ სიმაღლეზე და შვიდად ცივი გონებით აკეთებ, ასრულებ შენ სამუშაოს. აქ დამონტაჟებული სანათები ენერგოეფექტურობის მაღალი სტანდარტით გამოირჩევა. მათი რესურსი 100,000 საათზეა გათვლილი, რაც იმას ნიშნავს, რომ სისტემამ ქალაქს 25 წელი უნდა ემსახუროს. თუმცა ასეთი გამძლეობის მიუხედავად ბუნებრივი პირობების წინასწარ განსაზღვრა შეუძლებელია. კლდიდან მოწყვეტილი მცირე ქვაც კი საკმარისია, რომ მრავალწლიანი რესურსის მქონე სანათი მწყობრიდან გამოვიდეს. სწორედ ამიტომ ხეობაში პრევენციული სამუშაოები დროთა განმავლობაში საჭირო ხდება. ზოგადად ხევებში მუშაობა ყველაზე რთულია, ერთია რომ ძალიან ცივა, ქარიანი და ნესტიანი მაჩვენებლები საკმაოდ მაღალია. მეორე არის რომ თვითონ ხევის განათებას მისი რელიეფის, სიღრმეების და სიმაღლეების მიხედვით
საკმაოდ დიდი გამოცდილება ჭირდება. თუმცა ჩვენი ორგანიზაცია ამ მიმართულებით საკმაოდ გამოცდილია, იმიტომ რომ არაერთი ხევი, კლდე და ხატრული მინათების შენობებია განხორციელებული თბილისში, შესაბამისად თავიდანვე პროექტების ეტაპებზე ვიცით როგორი გამოვა, როგორი ფერი უფრო მეტ ამრეკლადობას მიიღებს და როგორ შეესაბამება უფრო თბილისის ისტორიულ ღირსშესანიშს. ერთი შეხედვით უბრალო სინათლის მიღმა რთული ტექნოლოგიური ჯაჭვი და ასეულობით ადამიანის ყოველდღიური შრომა დგას. სადისპეჩეროდან მიღებული ყოველი სიგნალი აქ ქალაქის ქუჩებში კონკრეტულ შედეგად იქცევა. სწორედ ასე კადრს მიღმა დარჩენილი შრომით იქმნება ის გარემო, რომელიც ღამის თბილისს ასე უხდება.